Stadionis problema Telavşi Givicho Xelisakhlobis Centraluri stadionis infrastruktura tsqlebia ganadgurebulia Saphaqmurto klubs Telavi romelis umaghles Eronul ligashi asparezobs dghemde nakiravebs stadionebze uzebs varjishits da tamashis chatarebats radgan Khelovnur Sapariani moedani umaghlesi ligis matchebistvis gamousadegaria. Akhali stadionis proekti romlis prezentatsiaze 4 tslis tsin sajerot gaimarta chavarda 19 millionianiy akhali stadionis natslo Telavshi akhla Satadarigo stadionis mshenebloba mimdinareobs. Rodis igegmeba samushebis სრულებად და რაპოსი აქვს ფეხბურთის თელავილ გულშემატკივარს ნახეთ ჟანა დიდებაშვილისა და ზვიად ყარაულაშვილის სიუჟეტი. Თელავში გივიჩო ხელის სახელობის ფეხბურთის სტადიონი თავისი სიდიდით კახეთის რეგიონში ერთადერთია. Ქალაქის საფეხბურთო კლუბი თელავი უმაღლეს ეროვნულ ლიგაში ასპარეზობს, თუმცა გუნდს არ აქვს შესაფერისი ინფრასტრუქტურა, რის გამოც სხვა ქალაქებში ნაკირავებ სტადიონზე უწევს თამაში. შეხვედრები კი თელაველი გულშემატკივრების გარეშე ტარდება. თელაველი ფეხბურთის მოყვარულები იხსენებენ, რომ ფეხბურთის მატჩზე დასასწრებად სტადიონზე თავისუფალი ადგილი არ იყო. Telavelebs arian uqat feburti ama kalaks omesas givi chokheli qavda rogor sheilo feburti ar uqardes chokheli sakhelobis stadionia khla sheikna zalyan kargi perspektivuli gundi maqurebelits daubrunda stadionis magam stadioni ar daubrunda maqurebes ai gari medureba kide kai es ragbi stadioni maits gakes da telavshi ro ragat tsadga maits sam chens gunds magam Ragbi ragbiya da feburti feburti. Tan eseti mdebaroba beur stadion sara ak Telavshi rogorits am stadion sara. Ganasakutebit ai guli mtqleba ro eset magar khalak eseti traditsiebis kones ara ak stadion. Batumsa stadionia koit da ekhla Kobulatchi Chele Arena uketeben iset rehabilitatsias ro UEFA tamashevi unda gaimartos. Ai tarmogizit. Chven vilaparakot chvens. Me ekhla ketili Satadari goketsneba da. Ketili შური თამაშობს უბრალოდ იმათაც კონდეთ მაგრამ ჩვენ ხო გვინდა თელაველი კი ბაშო განაგვედარება თბილისში დასვლა მაგრამ თელავში გვინდა რომ თელაველებმა უბალეს ყველა ხო ერთავა თბილისში არა თქვათ გავიდა უეფას თასზე რომ რაღაცაზე თელავი რამდენი კაცი უნდა წავიდეს 1000 კაცი წავიდეს თბილისში აქ კიდე მოვიდა და გაიუსებოდა და რა ვიცი მე არ ამგონია რომ თელავი არ იმსახურებდეს ერთ ისეთ სტადიონს სადაც შეიძლებოდა საერთაშორისო თამაშის ჩატარება Telavis Givicho Xelis sakhelobis stadionis infrastruktura ganadgurebulia. Matchoris tribunebi, sadats 12000 maqurebeli tavsdeboda. Moedanze didi khania khelonuri safari gatsda da shesatsvlelia. Stadionze akhlo mkholot saphaqburto skolis mosstavleebi varjishoben. Sami tslis cin ki iqo dapirebats da proektis prezentatsiats rom Telavshi akhali stadionis mshenebloba 2020 tsels daiqeboda. 19 millionianiy proektis tanakhmat. Saertashoriso standartebis shesabamisi bunebriv safariani stadioni da 8000 მაყურებელზე გათვლილი ტრიბუნები მოეწყობოდა. თუმცა საზოგადოებისთვის წარდგენილი პროექტის განხორციელება არც კი დაწყებულა. ესეთ ქალაქებშია სტადიონი გააკეთეს, რომ სადაც საერთოდ ფეხბურთის გუნდიც არ ახავთ და არც ისა და თელავი კიდე ისეთი რაც ახლა ამოძრავდა ეს გუნდი შეიქმნა 4 ლიგა გაიარა თუ 3 ყველანაირად პირველ ადგილზე გადმოვიდნენ უმაღლეს ლიგაში. ეხლა ვითომ სეზონი იწყება, თელავში არ ჩატარდებაო, ეხლა თელავის გუნდმა რუსთავში უნდა ითამაშოს და თუ რუსთავში თელავი ერქმევა უბრალოდ რა. თელავის თამაშებზე ეხლა უმაღლეს ლიგაში ყოფილა, ეხლა ისეთი თამაშები ყოფილა, რომ აი ძალიან ბევრი ხალხი ყოფილა და დასაჯდომიც კი არის ხოლმე ხანდახან ისეთი ისე ყოფილა. და ორ არა შეიძლება მარტო თელავიდან კი გურჯაინდან ჩამოდიან და ყვარილიდანაც როცა ხოლმე ძალიან ბევრი გულშემატკივარი არიან. ნუ აიც კახეთს ერთადერთი გუნდი ხავ ეს თელავი, მეორე საგარეჯოა ის მეორე ლიგაში თამაშობს. გივიჩო ხელის სახელობის თელავის აი ამ სტადიონზე არაერთი მნიშვნელოვანი მატჩი გამართულა. როგორც ადგილობრივები აცხადებენ, ტრიბუნებზე 6000-მდე ადამიანი ეტევა და ყოველთვის იყო ის გადავსებული. თუმცა ბოლო სამი სეზონია საფეხბურთო კლუბ თელავს ამ სტადიონზე არც ვარჯიში და არც ერთი შეხვედრა არ გაუმართა. Ამის მიზეზი დაანგრეული ინფრასტრუქტურა და ხელოვნურ საფარიანი მოედანია. პროექტი კი, რომელიც 2020 წელს მიზნად ისახავდა ამ ტერიტორიაზე ახალი სტადიონის მშენებლობას, ჯერჯერობით გაურკვეველი ვადით გაჩერებულია. ვიდრე 19 მილიონიანი პროექტის განსახორციელებლად ინვესტორი მოიძებნება, თელავის მერიამ იქვე ცენტრალური სტადიონიდან რამდენიმე მეტრში ახალი სათადარიგო სტადიონის აშენების გადაწყვეტილება მიიღო. მერიის დაკვეთით მშენებლობა 5 თვის წინ შეფესე გლობალ სტანდარტ მშენმა დაიწყო. სათადარიგო სტადიონის აგება გაცილებით ბიუჯეტურია.
ხერხია. Პროექტის მიხედვით ახალი სტადიონის მშენებლობაზე 2.5 მილიონი ლარი დაიხარჯება. შესაბამისად ტრიბუნებიც მცირე რაოდენობის მაყურებელზეა გათვლილი. Ჩვენ დავგეგმეთ რომ უმჯობესი იქნებოდა გაგვეკეთებინა ახალი სტადიონი, ვიდრე დაგვეწყო არსებული სტადიონის რეაბილიტაცია, ვინაიდან თანხები არ იქნებოდა საკმარისი. Არსებული სტადიონის რეაბილიტაცია თუნდაც საფარის, ხელოვნური საფარის შეცვლა, მხოლოდ საფეხბურთო სათამაშო სავარჯიშო მოედნის საფარის შეცვლა დაახლოებით 1.5 მილიონ ლარამდე ადიოდა. ამიტომ ჩვენ გადავწყვეტ, რომ ჯობდა აგვეშენებინა ახალი სტადიონი თავისი ტრიბუნებით, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ გივი ჩოხელის არსებულ სტადიონს სამი მხრიდან გააჩნია საკმაოდ მოცულობითი დიდი გულშემატკივრების ტრიბუნები და მისი რეაბილიტაცია საკმაოდ დიდი თანხაშდებოდა. ჩვენი დათვლით პროექტის მიხედვით ახალი სტადიონი ეს არის ბუნებრივ საფარიანი სტადიონი, სადაც უმაღლესი ლიგის გუნდები შეძლებენ თამაშის ჩატარებას. ასევე ეს იქნება ისეთი სტანდარტი სტადიონი, სადაც ტელევიზია შეძლებს პირდაპირი ჩვენების განხორციელებას. ეს იქნება დიდი არა, მაგრამ ამჯერად ჯერჯერობით ნორმალური 300-350 გულშემატკივარზე არსებული ტრიბუნები გულშემატკივრებისთვის. იქნება მწვრთნელებისთვის შესაბამისი ოთახი, გუნდებისთვის გამოსაცვლელი სველი წერტილები, სრული ინფრასტრუქტურა. ფაქტიურად დასრულებულია კარკასი გასახდელი შენობის. Მიმდინარეობს შემოღობის სამუშაოები. Სულ მალე დაიწყება ტრიბუნის მონტაჟი 408 კაცზე. იქნება სხვადასხვაურის ბუნებრივი საფარი, ეს ნიშანდობლი და განათებები მოესწრება ჩავეტევით ვადებში. იყო ხელშემშლელი ფაქტორები, მაგრამ ეს ჩვენთვის პრობლემა არ არის. სათადარიგო სტადიონის დასრულება მარტის ბოლოს არის დაგეგმილი, თუმცა ახალი სეზონის დაწყება საფეხბურთო კლუბ თელავს ამჯერადაც სხვის მოედანზე თელაველი გულშემატკივრის გარეშე მოუწევს.